მოგესალმებით მეგობრებო. იქიდან გამომდინარეომ საახალწლო განწყობა ყველა ოჯახში, ნუ მეტნაკლებად შემოიპარეთ. ჩვენც გადავწყვიტეთ რომ არ ვიყოთ გამონაკლისი. გადავწყვიტეთ გავემართოთ ის პონჩი, სადაც გახსნის დღიდან აქვს ტრადიცია ყოველ ახალ წელს ანთებენ ტრადიციულად ნაძვის ხელს. ჩვენც როგორც გართობის მოყვარული და მხიარულობის მოყვარული, ასეთ რამეს ნამდვილად ვერ დავაკლდებოდით. და რა თქმა უნდა, ჩვენ პატარა გოგოსთან ერთად მივემართებით, უნდა ავანთოთ ნაძვის ხელს. ცოტა ადრე მოვედით, ნაძვის ხე რა თქმა უნდა ჩამკრალია, ცოტა დაველოდებით და მერე უკვე ერთად ავანდებ ნაძვის ხეს. ემატება ხალხის რაოდენობა, რაც უფრო და უფრო ზრდის საახალწლო განწყობას. ესე ლაიქები გაუკეთე. ოჰო! ოჰო! ოჰო!